კიბერშეტევების გამოყენება კონფლიქტებში. Кибердомейни, Сахаеро, Сахмелето, Сазгвау და космосури მხარდამჭერი დაპირისპირების მეხუთე სივრცედ დამკვიდრდა. Киберელემენტები გამოიყენება პოლიტიკური, ეკონომიკური თუ სამხედრო მიზნების მისაღწევად, გეოპოლიტიკური უპირატესობის მოსაპოვებლად. Რუსეთი კონფლიქტის ტერიტორიებს განიხილავს როგორც შეერაღების კინეტიკური სახეობების, ისე კიბერშეტევითი პოტენციალის გამოსაცდელ ერთგვარ პოლიგონად. Ამასთან თითოეული წინა კონფლიქტისას სატესტოდ გამოყენებული კიბერელემენტი მომდენო კონფლიქტში მზარდი ინტენსივობით გამოიყენება და უკვე ერთგვარ საკვანძო კომპონენტად გვევლინება. Პოლიტიკურ პროცესებში კიბერელემენტების გამოყენების პირველი მცდელობა 2007 წელს დაფიქსირდა. ესტონეთის წინააღმდეგ განხორციელებული კიბერთავდასხმა, სადამსჯელო ოპერაცია და ერთგვარი პოლიტიკური გზავნილი იყო და სამოქალაქო მღელვარების მასობრივი არეულობის გამოწვევას ისახავდა მიზნად. შეტევა მოხდა ესტონეთის მთავრობის გადაწყვეტილებას, ქალაქის ცენტრიდან მოშორებულ სამხედრო სასაფლაოზე გადაეტანა საბჭოთა ჯარისკაცის ბრინჯაოს ქანდაკება. ერთი თვის მანძილზე ესტონური ვებსაიტები მასირებული დოს შეტევის სამიზნედ იქცა. სამიზნეს წარმოადგენდა სამთავრობო, პარლამენტის და პოლიტიკური პარტიების საიტები, საბანკო, საინფორმაციო და სატელეკომუნიკაციო სექტორი. მათი უმეტესობა იძულებული გახდა გამოერთო გლობალურ ქსელთან კავშირი და შეეწყვიტა ინფორმაციის მიმოცვლა გარე სამყაროსთან, ან საერთოდ დახურულიყო. კიბერშეტევების ერთ-ერთი უძლიერესი ტალღა, რომელმაც მწყობრიდან გამოიყვანა და ონლაინ ოპერაციები შეაწყვეტინა საბანკო სექტორის რამდენიმე მსხვილ წარმომადგენელს, დაემთხვა 8-9 მაისს, დიდ სამამულო ომში საბჭოთა კავშირის გამარჯვების წლისთავს. Амастан зогиерт сайтсе განხორციელდა საწყისი გვერდების ცვლილება, ეგრეთ წოდებული defacement შედევა. იგივე მიზანს ემსახურებოდა და იგივე ხელწერით ხასიათდებოდა კიბერთავდასხმა ლიეტუვას სამთავრობო საიტებზე, როდესაც ამ ქვეყნის საკანონმდებლო ორგანომ 2008 წლის ივნისში აკრძალა საბჭოთა და ნაცისტური სიმბოლიკის გამოყენება. კიბერშეტევა განხორციელდა რამდენიმე ასეულ საიტზე, რომლებზედაც ჰაკერებმა გაავრცელეს საბჭოთა სიმბოლიკა. Ზემოაღნიშნული შეტევა უკავშირდება სანქტ-პეტერბურგში ბაზირებულ კრიმინალურ დაჯგუფება RBN's Russian Business Networks, რომელიც ასევე პასუხისგებელია საქართველოს წინააღმდეგ განხორციელებულ მასირებულ კიბერშეტევაზე. 2008 წელს საქართველოზე განხორციელებული შეტევა ითვლება სამხედრო მოქმედებების პარალელურად განხორციელებულ პირველ ფართომასშტაბიან კიბერშეტევად. პირველი შეტევა ქართულ კიბერსივრცეზე კონვენციური ოპერაციების დაწყებამდე საკმაოდ ადრე, 19 ივლისს მოხდა, როდესაც დოს შეტევის შედეგად თითქმის 24 საათის მანძილზე მწყობრიდან გამოვიდა საქართველოს პრეზიდენტის ოფიციალური საიტი. ეს შეტევა შესაძლოა მომდევნო მასირებული კიბერშეტევების გენერალურ რეპეტიციადაც ჩაითვალოს. ამავე პერიოდში რუსული აქტორები მუდმივად ახდენდნენ ქართული საკომუნიკაციო ქსელების სკანირებას. 8 აგვისტოს თავდასხმის სამიზნე გახდა საქართველოს პრეზიდენტის, მთავრობის, საგარეო საქმეთა სამინისტროსა და პარლამენტის საიტები. აგრეთვე საინფორმაციო პორტალები და არაქართული, მაგრამ საქართველოს მიმართ კეთილგანწყობილი ახალი ამბების საიტები და ფორუმები. 9 აგვისტოს განხორციელდა შეტევა TBC ბანკზე, რომელიც იმ პერიოდში საქართველოს უმსხვილეს კომერციულ ბანკს წარმოადგენდა. 10 აგვისტოს განხორციელდა კიბერშეტევის ახალი ტალღა საქართველოს პარლამენტისა და პრეზიდენტის საიტების წინააღმდეგ. განხორციელდა defacement შეტევა პრეზიდენტის, ეროვნული ბანკისა და საგარეო საქმეთა სამინისტროს საიტებზე, სადაც გამოქვეყნდა ფაშისტური სიმბოლიკა და მეოცე საუკუნის დიქტატორების ფოტოები. ბოტნეტების უმეტესობა, რომელთა შეტევებმა საქართველოს საინფორმაციო სივრცის პარალიზება გამოიწვია, რუსულ კიბერკრიმინალურ დაჯგუფება RBN-ს ეკუთვნის. განხორციელებული შეტევების ერთმანეთსა თუ სხვა ოპერაციებთან კოორდინაციის მაღალი ხარისხი უთყუარად ადასტურებს რუსული სამთავრობო მხარდაჭერის კვალს. რუსეთ-უკრაინის კონფლიქტში კიბერშეტევება კიდევ უფრო მეტი განვითარება ხდება. განხორციელდა მასშტაბური შეტევები სამთავრობო საინფორმაციო რესურსზე, პოლიტიკოსების პერსონალურ გვერდებზე. რუსმა ჰაკერებმა მწყობრიდან გამოიყვანეს უკრაინის სამთავრობო და სამხედრო ქსელები, ტელეკომუნიკაციების და კერძო სექტორის საინფორმაციო ტექნოლოგიების ინფრასტრუქტურა. განსაკუთრებული მნიშვნელობის იყო დოს შეტევები საგარეო საქმეთა სამინისტროს, უსაფრთხოების თავდაცვის სექტორის, უკრაინის პრეზიდენტის საიტებზე, ცენტრალური საარჩევნო კომისიის მუშაობის მოშლის მცდელობები. აღსანიშნავია უკრაინელი სამხედროებისათვის დანებების მოწოდებებით მოკლე ტექსტური შეტყობინებების მასირებული დაგზავნა. მსხვილი მობილური ოპერატორების შესაძლებლობა გამოყენებული იქნა აბონენტების ფარული მოსმენებისთვის, მათი ადგილმდებარეობის განსაზღვრისა და საარტილერიო დარტყმებისთვის. უკრაინის სამთავრობო სისტემებზე ცდომის მისაღწევად რუსმა ჰაკერებმა გამოიყენეს მეტად მაღალტექნოლოგიური მავნე პროგრამული უზრუნველყოფა, რამაც დააზარალა სამთავრობო, განსაკუთრებით კი ძალოვანი სტრუქტურების რესურსები.
ზემო აღნიშნული კიბერშეტევების სირთულე მოწმობს, რომ ისინი იმართებოდნენ სახელმწიფო სამხედრო აქტორების მიერ, როგორიცაა გენერალური შტაბის მთავარი სადაზვერო სამართველო ან ფედერალური უშიშროების სამსახური. განხორციელდა კიბერშეტევა დასავლეთ უკრაინის ენერგეტიკულ სექტორზე, რითაც ენერგიის გარეშე დარჩა ასეულობით ათასი აბონენტი. მართვისა და კონტროლის სისტემებზე დისტანციური წვდომის მოპოვების შედეგად ქსელიდან ერთდროულად გამოირთო გამანაწილებელი სადგურები, რამაც ელექტროენერგიით მომარაგებაში შეფერხებები გამოიწვია. გამოყენებულმა მაღალტექნოლოგიურმა malware-მა ზოგიერთი მართვის სისტემის პროგრამული უზრუნველყოფა გაანადგურა.